თავის ტკივილი და შაკიკი, კისრის არეში დაძაბულობა და ტკივილი, პერიოდულად თავბრუსხვევა, შუილი ან წუილი ყურში, გაბრუების შეგრძნება. ეს ყველაფერი არის კისრის პირველი მალის ატლასის არასწორი პოზიციის სიმპტომები. ასეთ შემთხვევაში შედეგის მიღება გაცილებით უფრო მარტივია, თუ პრობლემის მოგვარებას დავიწყებთ მისი წარმოქმნისთანავე. მაგრამ თუ კი პაციენტი წლების განმავლობაში ყურადღებას არ აქცევს ამ სიმპტომებს, მდგომარეობა თანდათან უფრო რთულდება და მისი მოგვარება შეუძლებელი ხდება. მკურნალობას ყოველთვის ვიწყებთ მიზეზის მოგვარებით, ანუ კისრის პირველი მალის ატლასის კორექციის პროცედურით. ატლასის სწორდება ერთი პროცედურით, ეს არ არის არანაირი ძალისხმიერი ზემოქმედება, მხოლოდ და მხოლოდ უსაფრთხო ვიბრო-მასაჟის პროცედურა კისრის კუნთებზე. პროცედურას ეწოდება ატლას-პროფილაქსი და მისი ხანგრძლივობა შეადგენს დაახლოებით 15 წუთს. ატლას-პროფილაქს პროცედურა ხსნის კუნთების სპაზმს კისრის არეში, აუმჯობესებს სისხლის მიმოქცევას კისრის არტერიებში, შედეგად ამცირებს ინსულტის განვითარების რისკს და აუმჯობესებს ასევე ტანდეგობას. ეს პროცედურა ესაჭიროება მოსახლეობის 99%-ს და ეს დადასტურებულია კვლევებით. მე ვარ ია გორგილაძე, ერთადერთი დიპლომირებული ატლას სპეციალისტი საქართველოში. მე და ჩემი კოლეგები ათასობით პაციენტს დავეხმარეთ მსგავსი პრობლემების გადაჭრაში. პროცედურაზე ჩასაწერად დამიკავშირდით პირად შეტყობინებაში.